ნატოს გენერალური მდივანი მოსკოვს კიდევ ერთხელ სთხოვს გაიყვანოს ჯარები საქართველოს ოკუპირებული რეგიონებიდან. ეს განცხადება ალიანსის გენერალურმა მდივანმა რუსეთის ხელისუფლების პირველ პირებთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ანდრეს ვოგრასმუსენი ამბობს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა ნატოსთვის არის საკითხი, რომელიც გადახედვას არ ექვემდებარება. ნატოს გენერალური მდივანი სააგენტო ინტერფაქსის ოფისში გამართულ პრეს კონფერენციაზე საქართველოსა და უკრაინის ალიანსში გაწევრიანების საკითხსაც შეეხო და განაცხადა, რომ ამ თემაში ნატოში მსჯელობა ისევ მიმდინარეობს. მე მოსკოვში ვიზიტისას მკაფიოდ დავაფიქსირე, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი მოითხოვს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტის პატივისცემას. ჩვენ დავარწმუნეთ რუსეთი, რომ სრულად შეასრულოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მიღწეული შეთანხმების პირობები, რომელიც 2008 წლის აგვისტოში სარკოზი მედვედევმა შეიმუშავეს.